ამერიკის კონგრესში ამერიკისა და რუსეთის პრეზიდენტების პრესკონფერენციას უმწვავესი რეაქციით უპასუხეს. უცხოეთ ის ახალ ამბებს გაეცანით ჩვენს მიერ მომზადებულ ვიდეოკოლაში. ამერიკისა და რუსეთის პრეზიდენტების პრესკონფერენციას უმწვავესი რეაქციით უპასუხეს ამერიკის კონგრესში, სადაც დონალდ ტრამპი ჰელსინკიში გაკეთებული განცხადების გამო ორივე პარტიიდან გააკრიტიკეს. საქმე ეხება პრეზიდენტის სიტყვებს, როდესაც მან არ დაადანაშაულა რუსეთი ამერიკულ არჩევნებში ჩარევაში და თქვა, რომ ვერ ხედავს მიზეზს. თუ რატომ უნდა ყოფილიყო რუსეთი ამის უკან. პრეზიდენტ ტრამპის ეს განცხადება წინააღმდეგობაში მოვიდა ამერიკის დაზვერვის საზოგადოების ერთსულოვან დასკვნასთან იმის თაობაზე, რომ რუსეთი საპრეზიდენტო არჩევნებში ჩაერია. სენატის დაზვერვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილემ მარკუ ორენმა განცხადება გავრცელა. მოგვიანებით კი ამ თემაზე პრესკონფერენციაზეც ისაუბრა. უმწვავესი განცხადება გავრცელა სენატორმა ჯონ მაკეინმა, რომელმაც აღნიშნა, რომ ჰელსინკიში პრესკონფერენცია იყო ერთ-ერთი ყველაზე სამარცხვინო ქმედება ამერიკის პრეზიდენტის მხრიდან. მაკეინმა ჰელსინკის სამიტს ტრაგიკული შეცდომა უწოდა. ჰავაის კუნძულზე ვულკანი კილაუეა ისევ მძვინვარებს. BBC-ის ცნობით, ოკეანეში ჩაღვრილი ლავის ნაწილი ტურისტების გემს მოხვდა, რის გამოც 23 ადამიანი დაშავდა. ტურისტები ვულკანის სანახავად იყვნენ მისულები, რა დროსაც ლავა ამოიფრქვა. ვულკანი კილაუეა ივნისის დასაწყისში ამოიფრქვა და ლავამ უკვე ოკეანემდე ჩააღწია. ოკეანის წყალთან შეხების შემდეგ ტოქსიკური ღრუბელი წარმოიქმნა. კუნძულების ხელმძღვანელობამ რამდენიმე ათასი ადამიანი ტერიტორიიდან გაიყვანა. ნიგერიის სამხრეთ ნაწილში წყალდიდობის შედეგად 49 ადამიანი დაიღუპა, 29 კი დაშავდა. სტიქიამ ყველაზე მეტად კაცინას პროვინცია დააზარალა. ადგილობრივი მედიის ცნობით 20-მდე ადამიანი დაკარგულად მიიჩნევა. დაზიანებულია 500 სახლი, რის გამოც ათასობით ადამიანი თავშესაფრის გარეშე დარჩა. სტიქიის გამო მოსახლეობას პირუტყვი და ფრინველი დაეხოცა. შვედეთის დედაქალაქის ჩრდილო-დასავლეთით ძლიერ ხანძარს ეპრწვიან. სტიქიური უბედურება ტყის რამდენიმე მონაკვეთზეა გავრცელებული. სამაშველო სამუშაოებში ვერტმფრენები არიან ჩართულები. ყველაზე ძლიერი ხანძრის კერა სტოკჰოლმიდან 330 კილომეტრშია. ადგილზე ამ დრომდე სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები რჩებიან. დაშავებულებისა და დაღუპულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება.